Ասորից լիս ծին շոք մենի թոջախի, հվի ավիտ պատարևի, մետյուկս մետի ծլիս իս թրամետիս ավիտ գոգոլ է սամի շույլի, կոնա էկոնոմի ուրի գաջերվա, մար հաղացնայիրատ գավ կոնդա մայնց թավի, չէ միսի պատարավիտ մի ապոլա պերսվիտ մենդի, մարա իկո խալատի խովերթյուս, իկո խելմրուդոբա, իկո ծիխիս կարևի, Արա ավից գավուծելի, գավուծելի թոտխմետի ծելի ձատի, իմիս իմետատ, որ ես խոլապերի գայուլի դա գայզրդեղ ոտա իսից մեծ, դա կմրատ թուար իվարգա, մամատ մայինց կա իկնեպոտա կարգի մամա, դա պիրդեղ ոտա գիտեց, որով իկնեպի կարգի մամա, թոտխմետից ոյս մանձիլս դա կավես սուր սամջեր, կամովիտոտա իսև իջերդնեն, դարոմ իջերդնեն, այի ես բոլուադա, այկ ովերդիս կոնս կոր չի վիքնեմի, դա ես կագծել, դա ես տապիրևեմի, դա ես լոդինի թոտխմետից էլի ամիտոն, բոլու գամոսուլած իմ է դիրոմ կոնդա ուկը դիդի շույլևի կվալդնեն, դա գվերջի տա ուտգե, ոտա գազդիլի ոջախի, շերցխենիլի արի կոյմիսի ոջախի, դա խոլեն էիր պիրովեմի կոնդա իմիստույս ռոմոսուլի խոտա ծխնարատ կմիլատ հետ ծխովրա, ես գանգծել դա սուլ էրդի թե, մովի դատվարը դայից խոյսավի չվենի սիտկույերի շեղուրած խոպամ, բաղշեմ զէ վերծար մոյդ գինարույսին ուկը դիդեմի ուղնեն դա պատարևի արի, ուղնեն դա սիտկույեր շեղուրած խոպասախեն էվ, դատ գոգոն ես խելիթած սեխեմ ոդա, չեմ զէ ռուաղարապերի ուտքա, մի համ ոլապերս ու մալավդի, արմ Մոտիոտնեմ խետավդնեն նացև խանց խիր գատեղ էրս խանտվալև տալ ուրջև որս ուպրոս պիչ սուկ էք կոնդամ ծավի ագրեսի ամազ է, դա ամբով դա գիտեցրու ամիս կամո էրտխել մովկլավ մի ամազ, ռո դա գնախո ես է, առա իս արիցո Կանցարը բավշը, բատարը, միզեզի, մետիտոն վերվիկ էվ, դիմդենը թուցնա ուրի ադամիանի, որոդի սրազ է գավրազտեմ ոտա, ուկո մեշինո դարոյ իմ ասրան որի կապիկի եշով, այմիտոր ռուգրծքի թունդաց երթի լարի շովնի սաշուալի բգա Դա խովերթյուս վիցոդիրով ավդակիտ է մեգովարի գոգոնակ, սուլ խովերթյուս, թան արձ մալավ դա, որով թխոնիտ թխով է բոլոս, որով գեխոց է միս աղջերոցամով, խոլ մաշին մայինց նու դագիր է գավ են, դա մեծ մեծ ամոցնովարով արշեմ էց խարով սուլթոտ խմետի ձել։ Մեխմարևոտնեն չեմ էբի ռիթատ շեեց լոտ, ասակի են միշովլեմ իմ կաոս, մարը էրթադերթի չեմ դամխմար էվի ուղնեն չեմ միշովլեմ իտամ մեր պիզիկուրոտ միշովդի Հիզիկ ուրատ մինդրևշի թու համես էի զլեմոդարով մեմ ուշավամ ուշավովդի, թրսով էլ շիչ եմ եսակի սախլգեզ դա գուգու առավինար ուշավովդա, էրտադրդի մեվի գավով ինձ ուշավովդա, էսը պիզիկ ուրատ սկոլաշից թուք իրամ էի Սկոլաշից վիղավի դամլագևլատ մի ուխետավոտ իմիսարով վիցոդիրոչ չեմ շուլեպս ես արմոյից որնեմոտատի միտորով իմ սկոլաշի տադիոտը Սամիթին է իջերի բավոշիրով միս դետաց ծոցխսադա պոլիջով խամուչրիլի Կալիստույս ծոցխի դա բոլիս չոխի սամարցխինու արիխով, սամարցխինու իխով ծուդի սակցի էլ, իրասաց մի առասրոս արգավակ էտև դիտ արշեմ արցխեն դի իմատ։ Ակետ չեմ էպ թանգամոչտեղ ոտա չեմ սոպել շի սամուշավ ակետ մոր բոդի,
გავჩერებული ყავი არასდროს ვინახავდი სამშულსაც და მასთანაც მივდიოდი. იყო გაჭირვებით, მაგრამ ყოველთვის იყო ლუკმა არ გვენატრებოდა. და არავის ხელებში შემკურები არ ვიყავით. პირიქით, აქეთ ყოველას უკვირდა ნეტა როგორ გადიანიოლას, იმიტომ რომ კაცებიანი ოჯახები გვაქვს და ჩვენ გვიჭერს. მე არ მიჭირდა ცხიმი, პური. ანუ ახერხებით რომ ამ სიტუაციაში შეგება ჩვენებინათ თქვენი შვილებისთვის საარსებო პირობები შემოგვიყვანოთ. ქონდა კიდევ სოციალური და ეს ძალიან მეხმარებოდა. ანუ სოციალური დახმარებები ფიქსირდი თავდაპირველად. თანო აგესაც ვერავდი კი. კი, ვერა. ოღონდ რა პრობლემა შეიძლება და მას მერე რაც უფრო გამძარცხავს თქვენი ქრის ძალიანობა ასე ვთქვათ ოჯახზე, რა პრობლემების წინაშე დაგეკით? მე როცა შევატყერო რომ აქ ეს ყველაფერი დამთავრდებოდა მკვლელობით და მე სამ ნერვებ დაწყვეტილ ბავშვს გავზდიდი და მეტი არაფერი და შეიძლება მამის მკვლელი გამხდარიყო ჩემი შვილი, მივიღეთ გადაწყვეტილება რომ წამო გავსულიყავით ცალკე და როცა ჩვენ გამოვედით ამას არ ელოდებოდა, იმიტომ რომ ჩემგან მიჩვეული იყო რომ ყველაფერს ვითმენდი და ვიტანდი და უნდა მოეთმინათ ბავშვებსაც. ესე უნდა და იმას ესე თქვენ ვინ ხართ და ძალიან ბილდ სიტყვებს ეუბნებოდათ ბავშვებს რომ რამე პროტესტი გამოეთქვათ რომ რატო აკეთებ ამას და ესე რატო იქცევი, მოდიო და ნასვამი ხშირად რომ გამოვედით ამაზე გაგიჟდა როგორ თუ მიდიხარ და მე თავი მომჭერით. სადღა უნდა გამოყოთავი რომ მისი ცოლშვილი წავიდა და უფრო აგრესიული გახდა. მანამდე სანამ ჩვენ წამოვიდოდით აქ, სხვა სახლი ვნახეთ, რომ იქ უნდა გავსულიყავით და რაღაცა პირადი რაღაცები უცბად რაც შეიძლება და გამოგვეტანა, გამოვიტანი და მის მერე აღარ გამოგვატანა არაფერი. მოდი ჯერ შენ ისო ჩემი ცოლი ხარ და იყავით იქ. ამას მეუბნებოდა სხვებთან ერთად, მაგრამ ტელეფონზე რომ მირეკავდა, მე ძალიან ცუდ რაღაცებს მეუბნებოდა, სულ ერთია მოკლა. საცა გნახა მიქ მოკლა, მე უკვე მეშინოდა მისulis. ერთი თვე არ გამოჩდი. მე როცა ვიკითხე რა უფლებები მქონდა მე რომ ამ ადამიანს ბოლოს-ბოლოს გავცილდე და აღარ დამირეკოს, მითხრეს რომ არანაირი უფლება არ გაქვთ მის კეთილნებაზეა და რას მისცემს შვილებს და რას მოგცემთ. არანაირი წილი არ გაქვთ. თუ ერთად ააშენეთ რამე და გაქვთ სადაო, კი ბატონო, თუ არა და თქვენ არანაირი წილი არ გეკუთვნით იქ, არც თქვენ და არც თქვენ ბავშვებს. ესეთი ის სახლი ის საკუთრება, სადაც თქვენ ამ წილს ჩემ ჩემი დედამთილის. დედამთილმა რა თქვა ამ შემთხვევაში, მას ხომ აქვს უფლება თქვენთვისაც გადმოეცა წილი? რადგან უფროს ბიჭს ჰქონდა უწავე რეაქცია იმის აქციელზე და ერთმანეთს ხელითაც შეეხნენ, პატარა უფრო მშვიდი ბავშვი და გამოუთქმელი და პატარა ყოველთვის მარტო ტიროდა და შუაში იდგა და ეგონათ რომ პატარა იმის მხარეს იყო თუ რა ვიცი რა ეგონა, სახს მივცემთ გიოს, ეს იყო. მაგრამ რამდენადაც მე გავგე არც გიოსთვის უნდათ ის სახლი და არც არ ვიცი, უნდათ რომ გაყიდონ ის სახლი. და საერთოდ რა გეგმები აქვს ვერ გავარკვიე. კი, მომთხოვა განქორწინება, იმიტომ რომ ჭირდება ო რაღაც საქმეში და მე მე მითხრეს რომ სახლის გაყიდვა საპირებსო. მე თუ განქორწინებას მივცემდი, ის აუცილებლად გაყიდეს იმ სახლს, იმიტომ რომ არავინ არ მიეცით განქორწინებას. კი, პრობლემა იმიტომ გვაქვს რომ იმ სოფელში სადაც სწავლობდნენ ვერ მიდიან მის გამო რომ ეშინიათ მამამისის და არც მაქვს იმის საშუალება რომ ყოველდღე წავიდნენ, წამოვიდნენ და მანძილი არის დიდი. და როცა წავიდა, იყო ერთი კვირა სწავლა რომ დაიწყო ჩემ გოგონა ჩასული და ვის სახლშიც იყო, იმათაც მიაყენა შეურაცხყოფა. იმ ოჯახის უფროს ფიზიკურად გაუსწორდა შენ მიგრე ოჯახს. და ამნაირი სისულელეები უთხრა, როცა არაფერ შუაში არ იყო, უბრალოდ ეხმარებოდა ბავშვის მეგობარი შეიფარა, რომ ბავშვს ეულო სკოლაში ერთი კვირა მაინც თავიდან. მაგრამ იმათაც შეურაცხყოფებს აყენებდნენ და ბავშვს უკვე შეეშინდა, ქუჩაში დახვდა, აფურთხალა, აგინა და თავმოყარეობა ელახებოდა ბავშვს და უკვე შიშები აქვს მამამის და ზიზღიც აქვს, იმიტომ რომ არანაირი შეგნება არ აქვს იმ ადამიანს, რომ
ცოტა ნორმალურად მოიქცეს. მე ყოველთვის ვამეოდი არ შეიძლება ესეთი საქციელი ბავშვებთან. მარა არ მიგდებდა ყურს არც. გაუწონასწორებელი ადამიანი არის ძალიან. და აქ ვერ გადმოსულან, იმიტომ რომ ეს ცხვენიათ. ისიც ცხვენიათ. ბიჭს ნამდვილად ვიცირო ცხვენია, რომ აი ეს ის არის, იტყვიან. სოფელია მაინც და აი ამისი დედა წამოვიდა და ნუ მაინც რაღაცა ესეთი კითხვები ან რაღაცა ის დეპრესია აქვს ბავშვებს, დაკომპლექსებულები არიან, დამიკომპლექსდნენ ბავშვები და უბრალოდ გოგონა იმიტომ ვერ გადმოდის, რომ ერთი წელი უკლია სკოლის დამთავრებას და გარემოს ესე მარტივად ვერ ეგუება. იმიტომ ძალიან დაკომპლექსებული არიან ეს. აქ ვერ ბედავენ სკოლაში მისვლას, ეშინიათ იმის, როგორ მიიღებენ თავიანთი თანატოლები, რამე ისეთი არ თქვან, რაც გულზე მოხვდებათ, იქ ვერ მიდიან, იმიტომ რომ ეშინიათ, სადმე მამამისი არ შეხვდეთ და რამე შეურაცხყოფა. საზოგადოების მხრიდან ნეგატიურ დამოკიდებულებას, იმიტომ რომ ოჯახი ამ შემთხვევაში მეუღლესთან გაცილებული ხარ. არა. ამ ბავშვს ხოლმე რაღაცა მე არა იმიტომ რომ ნაკლებად გავდივარ საზოგადოებაში. ძირითადად გასაკეთებს მე ერთი უზრუნველყოფ შვილებს და საკუთარ თავს. აა ჩემი ბიჭი დადის ნახერში. და რა დრო ძემო აქვს თუ არ აძლევე ფულს და იმით. ფულს აძლევა და ეგ არის თქვენი ერთადერთი ჩემი მშობლები მაწოდიან რაღაცას რომ შევიდე არ დაიდახარ სოციალური მაშინ სოციალურად გეხმარებოდათ რომ თქვენ მეუღლე დაჭერილი იყო და ეხლა ამ ეტაპზე როგორ არის საქმე მაგნიმართულებს თუ გაგანაცხადა შევიტანე რომ გადმო მეტანა აქეთ, მაგრამ შეგვიწყდა, იმიტომ რომ ის სხვა რაიონი იყო, ეს სხვა რაიონი და ეს პროცედურები უნდა ჩატარდეს, უნდა გადაგვამოწმონ და ქულებს დავველოდოთ. და ამის კი შეტანილი. და ახლა კიდე ერთი საკითხი, რაც ძალიან მაინტერესებს, ისე ბავშვების განათლებას რომ მიუღმოდეთ. თქვენი შვილი ერთ-ერთი სტუდენტი ერთ-ერთ უნივერსიტეტში და იმის გამო რომ სწავლის გადასახადის და შეღავათი არ მიეცა, მე ვერ შევძე თავისით არანაირი მომზადების საშუალება არ მქონდა, ჩააბარა, მაგრამ მე გადასახადის გადახდარ ვერ შევძელი. არა და იმის იმედი მქონდა, რომ ვიყავი სოციალურად დაუცველები და რაღაც შეღავათი გვექნებოდა, რაც იმედები გამიცრუდა. არანაირი და შეღავათი არ იყო, მიუმართე თვითონ რაიონსაც უარი მივიღე, მიუმართე დეპუტატს, რომელიც შემპირდა, არჩევნები ჩასატარებელი იყო და მანამდე პირობა მომცა არჩევნება როგორც ჩაიარა და მომატყუე. კი. მოტყუებული დარჩი. მოტყუებული დავრჩი. ასე აიღო. ჩვენ არაფერი არ შემიძლია მითხრეს. არანაირი კონკრეტულად რა შეჭirdება თქვენ დახმარება ამ ეტაპზე? ყველაზე მნიშვნელოვანი დახმარება თქვენთვის რა იქნება? ყველაზე მნიშვნელოვანი დახმარება იქნება, რომ ჩემი მეუღლისგან გარანტია მქონდეს, რომ ჩვენ არ შეგვეხება, სადმე რომ შეგხვდეს, არ მოგვაყენებს შეურაცხყოფას, სიტყვიერს და შიშის ქვეშ აიქნება. კი. მან არ იცის, თუ ახლა აღმოყოფებს, თორე შეიძლება საფრთხე დაგიბიო. კი, არ იცის. მაგრამ საფრთხე შეიძლება იყოს, ან პლანოგრამა შეიძლება მივიდეს. არაფერს არ გამოვიცხა. არაფერს არ გამოვიცხა, იმიტომ რომ ერთხელ მე გუდამდა კიდე ძმახჩობდა ისე, რომ ვერ გავიგე თვალი იყო, რა იყო, რატო აკეთებდა ნამძინაროს დამესხა თავს და ფაქტიურად ვიცი ადამიანებს, რომ გუდავენ როგორ კვდება. როგორ მოგონდი მეც არ ვიცი და შიში მაქვს უკვე იმ ადამიანის. არ მინდა რომ სადმე შემხდეს, მე შინია. რაც არასდროს არ მქონია ეგ შეშები. ეს ყველაფერი სულ რაღაც ერთ წელიწადში მოახერხა იმდენი, რომ მე იმ ადამიანის მეშინია. ალბათ უფრო სამსახური. გამოძლება რა? კ
კი ბატონო, ვიცი რომ არანაირი დიდი განათლება არ მაქვს მე, არა არა არაფერი განათლება არ მაქვს საშუალო, მაგრამ ხომ არის მე არ თაკილობ ისეც არა თუნდაც დამლაგებელობას, თუნდაც სადმე ჭურჭლის მრეცხავი და რამე ისეთი, რაც ჩემ განათლებას შეეფერება. მე მოძებნე, მაგრამ 35 წლისევით არავის არ უნდა, ან უნდა გყავდეს ნაცნობი ახლობელი, რაც მე აქ ისეთი არავინ არ ყავს. და ეს ჩემთვის დიდი პრობლემაა. საზოგადოებრივ წასვლაზე აკრობამდე არა, მაგრამ ეხლა ფიქრობ, მაგრამ ალბათ რამოდენიმე წელი მაინც ვერ წავა. იმიტომ რომ ჩემ შულებს ჭირდებათ ჩემი თავი და ეს სისულე, უბრალოდ იმიტომ ფიქრობ, რომ სახლი არა გვაქვს და ჭერი არა აქვს ჩემ შულებს, თორე ჩემ შულების დატოვება ნამდვილად არ მინდა, იმიტომ რომ მე ვჭირდები ჩემ შულებს. ვიცი რომ ჩემს გარეშე დაიღუპებიან ესენი, იმიტომ რომ და გავაძლიეროთ ერთმანეთი. ხო შეიძლება რომ ამიცდეს უფროსი ბიჭი გზას ქუჩაში მოეწონოს დგომა, გოგონა უკვე იმას აქშია რომ ეს სისულელე ჩაიდინოს და მე დავღუპავ ამ საქციელით. ასე მგონია მე რომ დაიღუპებიან. მას შემდეგ როდესაც მოხდა ხელი ოჯახთან წავოსვლა, რამე სახელმწიფოს მხრიდან, პოლიციის მხრიდან თუ მიმართეთ და რა შედეგი დასრულდა ეს? მიმართე პოლიციას, რომ გამოგვეტანა ჩვენი ტანსაცმელი, აცივდა და არაფერი არ ქონდა, ჩაგვეცო. მაგრამ თან ავუხსენე მდგომარეობა, ეს ადამიანები არ ცხოვრობენ იმ სახლში, სადაც ჩვენი ნივთებია, არის დაკეტილი და ვიცი რომ დაკეტილი სახლის გახსნა არ შეიძლება, მაგრამ იქნებ დამეხმაროთ, როგორმე რამე გამოსავალი ვიპოვოთ, რომ გამოვიტანოთ თქვენი თანდასწრებით, გამოვიტან ჩვენს ნივთებს. რაზეც მითხრეს უარი, იმიტომ რომ არ შეგვიძლია ამის გაკეთება. რატო? მიზეზი რა იყო? დაკეტილ სახლს ვერ გავტეხავთ. თქვენ განცხადება ოფიციალურად დაწერილი მაქვს, კი. ადგილობრივ გამოყენებას მიაკითხეთ და ოფიციალურად გაკარგათ თქვენი განცხადება. კი, დავუკავშირდებით და მას მერე არ დავუკავშირდებით, ალბათ ერთი თვე. და არანაირი პასუხი, არანაირი შეხვედრა მიეღება თქვენ არ. არ. კერძო საუბრებში არ მითხრეს. არაფერი, უბრალოდ მე რომ ვეუბნოდი, აი მე შემიძლია რომ დავწერო ხელწერი, რომ ნამდვილად მევხსნი ამ ადამიანების თანდასწრებით, იყო რაღაცა ჩაგაცინება, ჩაღიმება, რომ რა რაღაცა თითქოს ისეთ სისულელე ირონ, ხო, რაღაცა ისეთ ამბობ, როგორ შეიძლება ამის გაკეთება, კაც გაუტეხოს სახლი და ისიც არ უკითხიათ, რომ თქვენ იქ რამდენი წელი იცხოვრეთ, რაი რატო თვლი რომ უფლება გაქვს რომ შეხვიდე. მე ვთვლი რომ მაქვს უფლება და მე ისეც არაფერს არ ვამბობდი, მე იქიდან ცხოვრება ქონების გამოტანას არ ვაპირებდი, ჩემს ნაყით ტანსაცმლის გამოტანას. ჩემ ნაყითს იმიტომ უსვამ ხაზს, რომ მართლა ყველაფერი ჩემი ნაყიდია და იმათი არაფერი. თუნდაც იმათი ნაყიდი ყოფილიყო, არ წავავლებდი ხელს და არ მივცემდი საბაბს იმისას, რომ ეთქვათ რამე. მე მინდოდა ჩემი შვილების დასათმობელი დასაცმელი გამომეტანა, რაც დღესაც პრობლემა მაქვს. და თქვენ გაქვთ ისეთი შეგნება, რომ თქვენ არავინ არ გიცავთ და ხარ დაუსვენებთ? კი, მაქვს. სუსტადაც რომ მაქვს, იმიტომ რომ მიუმართეთ ძალიან ბევრს, თუნდაც იქედან ერთადერთი რასაც ვერ დავიწუწუნებ, ეს არის სოციალური დაარსების, აი რა წუთიდანაც ეს პროგრამა არის, იქედან მაქვს, რაზეც დიდი მადლობა. ყველას ეხლა არ მაქვს, მაგრამ ეს იმიტომ რომ მე ადგილი ვინაცვლე და შეიქმნა პრობლემები. მაგრამ იმედია მომეცემა. მაგრამ ჩემი შვილი გახდა სტუდენტი, მიუმართე მას განათლების სამინისტროს, მივიღე უარი, მიუმართე რაიონის დეპუტატს, მივიღე უარი, რასაც სხვებისთვის აკეთებდნენ და რატომღაც ჩემთვის არ იყო. იყო იქაც ყველგან არის ჩაწყობით, რაიონის გამგებელთანაც, რაიონის დეპუტატთანაც, ყველგან ყველაფერი არის ჩაწყობით, რასაც მე ვერ მოახერხებდი, იმიტომ რომ არ მყავს ისეთი არავინ, რომ მე საქმეები ჩამწყოს. სამსახურს ვეძებდი, ვერ ვიშოვე ვერსად.
იმიტომ რომ არავინ სკაცი მე არ ვიყავი. და ასე იმედგაცრუებული კი ვარ. და ის იმედი სასწაულის. იგონჩი რომ ბავშვები და მასწავლე. საზოგადოებისგან. არ იყოს ხელის გაშვერა და ბოლოს და ბოლოს დააცადონ ადამიანს ან გავლა ან ჩავლა ან გამოვლა და მაშინ თქვა ის თუ რამის თქმა უნდა და ყურში ნუ მოახვედრები. უი თურმე აი ამათ мама ამწარებ და თურმე აი წამოსულები არიან და სახლიც არ აქვს. და გვარი რაღაცები, რაც ჩვენთვის არის ძალიან გამაღიზიანებელი. ეგ უი მათოთაც ვიცით ჩვენ, რომ ჩვენ ამ დღეში ვართ. ვითომდა ხო, რაღაცა სიბრალური, რაც ჩვენ ძალიან გვაღიზიანებს. ჩვენ შესაბრალი არაფერი არ აქვს. შესაძლოა მაშინ ვიქნებოდით, რომ მოვეკალით იქ და რომელიმე წამოსულიყავით იქიდან დასახიჩრებულები. ჩვენ წამოვედით იქიდან ცოცხლები შესაძოდი არაფერი. უბრალოდ დაგვაცადონ წელში გაშლა და დაგვიდგნენ ხარში თუ კი ვისმეს შეუძლია რომ ან დაგვასაქმონ ან რაღაცა ისეთი გაგვიკეთო რაც ჩვენ ცოტა წელში გაგვშლის. თორე ჩვენ გვაქვს ხელი, ფეხი, ვართ ახალგაზრდები და შესაძოდი ნამდვილად არაფერი არ აღჭირს. უბრალოდ წელში ვართ გასაშლელები და ჩვენ ნერვებსაც გაუფრთხილდნენ. მეტი არ